Marneuli de yeni standartlarla ve yeni uduş şansları ile müasir loto bingo 1 açıldı. Burada sizi rahat mühit ve təcrübəli mütəxəssislər tərəfindən xidmət gözləyir. Bütün oyunlarda çay ve qəhvə pulsuzdur. Satılmış bütün biletlerde jackpot ve bir çox pullu oyunlar. Ünvan Marneuli, Rusaveli küçəsi 47. Noyembristvis aktsiya hipermarket Dominoshi. Saratskhis sashrobi 22 larat da 90 tetrad. Sautavebeli dapa 47 larat da 90 tetrad. Saratskhis kalata 19 larat da 90 tetrad. Sheidzinet Dominos hipermarketchi da online magaziashi. Zıxtan qoyla zıyaqlus. Bau marketi. Çvintan ertad remonti. Martiliya. Manurşi gaisna tarmedrove loto bingo erti. Ახალი სტანდარტებით და ახალი მოგების შანსებით. Ადგილი, სადაც გელოდებათ მხუდრო გარემო და მოგემსახურებიან გამოცდილი სპეციალისტები. Ყველა მოთამაშეზე ჩაი და ყავა უფასოა. Ასევე ჯეკპოტი ყველა გაყიდულ ბილეთზე და უამრავი სხვა ფულადი გათამაშება. Მისამართი მარნეული რუსთაველის ქუჩა ნომერი 47. Gatpoba da tsxeli tsqlis sistema Boshisagan. Garantia 3 tseli. Ganvadeba 0%. Kompania Kebuli Klimati. Dagvikavshirdit. 24 04 04. Შეიძინე ბოშის ჭურჭლის სარეცხი მანქანა 40%-იანი ფასდაგლებით. Თვეში 70 ლარად და ისარგებლე განვადების 18-იანი პირობით. Elite Electronics-ში. ბოში შექმნილია ცხოვრებისთვის. Холод Элит Электроникში საუკეთესო ფასები ბოშის ტექნიკაზე. Შეიძინე ჩასაშენებელი კომპლექტი 8 ლარამდე ფასდაკლებით. ხოლო გასქური შეძენის შემთხვევაში აირჩიე საჩუქარი. ბოში შექმნილია ცხოვრებისთვის. ბოშის მაცივრების საუკეთესო არჩევანი Элит Электроникში. Შეიძინეთ 12-იანი განვადებით თვეში 85 ლარიდან. ბოში შექმნილია ცხოვრებისთვის. საიმედო და უსაფრთხო გაზის გამათბობლები Элит Электроникში. Შეიძინეთ 389 ლარიდან და ისარგებლეთ 12-იანი უპროცენტო განვადებით. Შეიძინეთ Samsung-ის ტელევიზორები Elite Electronics-ში და მიიღეთ 500 ლარამდე სასაჩუქრე ვაუჩერი ან Samsung-ის მობილური საჩუქრად. Marneulis municipalitetis gamgeobis mtsire sakonferentsio darbashi Marneulis municipalitetis sakrebulos morigis khdoma gaimarta, romesats Marneulis municipalitetis meri Temur Abazovi daestro. 2014 წლის მოწვევის საკრებულო მძველი შემადგენლობით ბოლოს ხდომა ჩაატარა. Ამ ხნის განმავლობაში მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულო სულ 77 ჯერ შეიკრიბა. Დაიწერა 222 ბრძანება, 5000 კორესპონდენცია და 542 დადგენილება. Დღევანდელ ხდომაზე 6 საკითხი განიხილეს. Ერთ-ერთი საკითხი მარნეულის მუნიციპალიტეტის 2017 წლის ბიუჯეტის 9 თვის შესრულების ანგარიშს შეეხებოდა. Მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგეობის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროს აღნიშნა, რომ ქალაქ მარნეულში სულ მალე ჭკვიანი კამერები დამონტაჟდება. Მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგეობის დიდ საკონფერენციო დარბაზში საკრებულოს ძველი შემადგენლობა ერთმანეთს ასე დაემშვიდობა. Marneulis municipalitetis sakrebulo am shemadgenlobit 2014 წლის 15 ნოემბრიდან მუშაობს. Ძველი შემადგენლობით დღეს ბოლოს შეხვედრა გქონდა, გვესწრებოდა მარნეულის მერი თემურ აბაზოვი. Ჩემი და მთელი საკრებულოს სახელით ვულოცავ და წარმატებებს ვუსურებ. Ამ დროის განმავლობაში 222 ბრძანება,
5000 კორესპონდენცია, 542 დადგენილება და სულ 77 შეხვედრა გამართეთ. ეს ყველაფერი ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის განხორციელდა. ახლა დარჩეულ მერს და საკრებულოს ახალ თავმჯდომარეს წარმატებებს ვუსურვებ მომავალ საქმიანობაში. ჯერ ვერ გეტყვით, სად გავაგრძელებ საქმიანობას, თუმცა შემოთავაზება მაქვს. Договори бюджетში შევიდა ცვლილება, რომელიც ხარჯების გაზრდა მოხდა და შესაბამისი ხარჯების შემცირების დაუბაზე მითონ კონდა ტენდერები გამოცხადებული გაფორმებული ხალხ შეხრულება ეკონომიები სხვა ხარჯები გაბზარდეს ჩვენ რაც შეეხება დღევანდელ დღეს ისევე საგრებულოში მარნეულის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ბიუჯეტის 9 თვის შესრულებასთან დაკავშირებით მოგახსენებთ რომ ადგილობრივი ბიუჯეტის ამ 9 თვის შემოსავლების მხრიდან ჯამში 62% მეტი შესრულებული არის 9 წლიური გეგმასთან შედარებით. წერითადად ეხლა ველოდებით შემოსავლები სასოფლო და არასასოფლო დანიშნული მიზების გადასახადები, რომელიც ისით, რომ საგადასახადო კოდექსიდან გამომდინარე ფიზიკური და იურიდიული პირების ვადა აქვს, რომ 15 ნოემბრამდე უნდა გადაიხადონ შესაბამისი გადასახადები. ეხლა 9 თვეში იგი ნაკლები თანხარი შემოსული, მაგრამ დღეს და ხვალ ამ გვირაში ველოდები სასოფლო და არასასოფლო დანიშნული მიზის გადასახადებიდან დიდი თანხები და დიდი ალბათობით დიდი იმედით ეს თანხები ამ გვირაში შემოვალ, იმიტომ ფაქტურად დღეს არის 15-მდე ვადა 15 შემდეგ უკვე საგადასახადო კოდექსით გათვალისწინებული ყოველდღიური შესაბამის გადასახადებში დაირიცხება ჯარიმები 0.07%-ის ოდენობით. 300.000 მეტის თანხით უკვე შეძენილი არის ეს ვიდეო კამერები. შენახული არის შინაგან საქმეთა სამინისტროს საწყობებში და დარჩენილი თანხებზე თვითონ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გამოცხადებული არის ერთობლივი ტენდერი. ეს ტენდერსაც 23 ნოემბერს უნდა დასრულდეს და იმის შემდეგ ნახავთ გამარჯვებული ვინ არის და როგორ არის და ვინ იქნება და შესაბამისად შეძენილი იქნება რაც არის კანონით გათვალისწინებული. რაც შეეხება ეს შეძენილი კამერები ხელშეკრულებიდან გამომდინარე, ან 2018 წელს მაისამდე უნდა იყოს დასრულებული. აი ქუჩებიც შემთთვის ცნობილი ჯერ არ არის და მაგრამ დეტალურად ცენტრალურ ქუჩებზეც იქნება დაღენებული. საზღვარ აი გზებზეც იქნება, მესაზღვრე გზებზეც იქნება დაღენებული და ასე შემდეგ. ეგოგე შინაგან საქმეთა სამინისტროს თვითონ განსაზღვრავენ, ახლა უფრო კომპეტენტური და უფრო პროფესიონალები არიან თვითონ შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისი სამსახური და ანუ ერთობლივი მუშაობა მიმდინარეობს ამასთან დაკავშირებით და კონკრეტულად შესაბამისი პროფესიონალების აზრი იქნება გათვალისწინებული ამ თემაში. ეს არის ყორი გარეშე ხდომა და ამით სავარაუდოდ ეს არის უკვე ბოლოს ხდომა და ამთავრა 2014 წლის მოწვევის საკრებულომ თავისი უფლება მოსილება არამოწურია, მაგრამ ხდომა ბოლოს ხდომა იყო სავარაუდოდ, ასე ვფიქრობთ, იმიტომ რომ უკვე აღარ მოასწრებს ხდომის ჩატარებას. მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ ხდომაზე შეაფასა განვლილი სამი წელი და ისაუბრა იმ მიღწევებზე, რაც ჰქონდა საკრებულოს. მე როგორც აპარატის უფროსი მინდა ორი სიტყვით თქვა, ეს იყო საკრებულო, რომელმაც რა თქმა უნდა იყო როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი, მაგრამ თქვენ მომსწრე ხართ, ყველა საკრებულოს ხდომას აშუქებდით, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ეს მოწვევის დეპუტატები არ ყოფილან მხოლოდ და მხოლოდ ხელის აწევით და დაწევით, იყო ძალიან ჯანსაღი კამათი და კამათში იბადება ჭეშმარიტება, როგორც ამბობენ, და ყველა საკითხი აბსოლუტურად განხილული იქნა. აი ურთიერთშეჯერების, თუნდაც კამათის, ცხარე დისკუსიების საფუძველზე. და საკრებულოს თავმჯდომარემ აღნიშნა, რომ სულ 77-ის ხდომა იყო ამ ხნის მანძილზე, რაც ისინი 2014 წლის 14 ივლისიდან ასრულებენ თავიანთ უფლებამოსილებას. დღეს გამოტანილი იყო 5 საკითხი, 5-ზე დადებითი გადაწყვეტილება მიღებული. ცვლილება შევიდა მარნეულის მუნიციპალიტეტის 2017 წლის ბიუჯეტში, როგორც
დამატებით მას შემოსავლებმა ასევე სუბსიდიების ასიგნებების შემცირებამ გამოიწვია ის რომ დარეზერვდა 10000 ლარი დაახლოებით რომელიც გადანაწილდა შემდეგ იმ ღონისძიებებზე მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანია რომ სოციალურ დაცვის კუთხითაც გადანაწილდა თანხა ასევე შესრულებული იქნა 9 თვის ანგარიშები რომელიც ყველა პარამეტრების მიხედვით მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიერ დადებითად იქნა შეფასებული განხილული იქნა სპორტულ სკოლაში სამწარმო არაკომერციული იურიდიული პირის სპორტულ სკოლაში შიდა ცვლილება ხარჯთა ღრიცხვაში და ასევე ბოლო საკითხი შეეხო ქალაქ მარნეულში 26 მაისის ქუჩაზე ერთ-ერთ სავაჭრო ობიექტთან საგზაო ნიშანი დგომა აკრძალულია დემონტაჟს ანუ ყველა საკითხზე მე მინდა წარმატებები ვუსურო ვისარგებლო თქვენი ეთერით და წარმატებები ვუსურო 2014 წლის მოწვევის საკრებულოს წევრებს შემდგომში თავი საქმიანობაზე რა ასფეროშიც არ გააგრძელებენ ისინი მუშაობას და ასევე წარმატებები უნდა ვისურვა იმ ახლადარჩეული საკრებულოს წევრობის კანდიდატებს რომლებიც რომელთა უფლებამოსილებასაც ცნობს პირველი საკრებულოს ხდომა. მარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში სახალხო დამცველის ქვემო ქართლის წარმომადგენლების ორგანიზებით შეხვედრა ჩატარდა, სადაც განიხილეს თუ რა მდგომარეობა რეგიონის მასშტაბით სკოლებში ბავშვთა მიმართ ძალადობის კუთხით. შეხვედრა სკოლების წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები და სოციალური მუშაკები ესწრებოდნენ. სახალხო დამცველის აპარატმა წარმოადგინა იმ მონიტორინგის შედეგები, რომელსაც ისინი აწარმოებდნენ. ანგარიში მოხვდა 98 საჯარო სკოლა, 5 კერძო და 6 სკოლა პანსეონი. როგორც შეხვედრაზე აღნიშნეს, შედეგები არც თუ სახარბიელოა ფიზიკური თუ ფსიქოლოგიური ძალადობის კუთხით. ვიღეთ შედეგები, რომლებიც საკმაოდ დამაფიქრებელია. პირველ რიგში უნდა აღნიშნო ამ შედეგებიდან ის, რომ სკოლას, საჯარო სკოლას უმეტეს შემთხვევაში არ აქვს ბავშვის მიმართ ძალადობის დაძლევის ერთიანი სტრატეგია, პოლიტიკა. გარდა ამისა, საკმაოდ რთულია ძალადობის შემთხვევების იდენტიფიცირება და ეს იდენტიფიცირების შემთხვევები აქედან გამომდინარე, აი ბავშვის მიმართ ძალადობის შემთხვევები იდენტიფიცირება რაოდენობრივად ძალიან მცირეა და არ ასახავს რეალურ სურათს. ესეც დავინახეთ, გავრცელებულია როგორც ფიზიკური ძალადობის ფორმები, ისევე ფსიქოლოგიური ძალადობის ფორმები. ასეთი შეხვედრა და მონიტორინგის მოსმენა ჩვენთვის მნიშვნელოვანია. დღევანდელი შეხვედრა ეხება სკოლებში ბულინგს და ბავშვთა მიმართ ძალადობას. ჩვენ სამ საკითხთან დაკავშირებით აქტიურად თანამშრომლობთ, მუშაობთ, ვახდენთ რეაგირებებს ძალადობის სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით. მოვისმინე კვლევის შედეგები და ეს ჩემთვის არ იყო მოულოდნელი და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ იმას, რომ ასეთი შეხვედრები, ურთიერთ თანამშრომლობა და აზრების გაცვლა ორივე სამსახურისათვის მნიშვნელოვანია. მარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში კარტლის აკადემიის წარმომადგენლებმა მარნეულის ბოსტნეულის მწარმოებელ ფერმერებთან შეხვედრა ჩაატარეს, სადაც მეწარმეებს გააცნეს თანამედროვე ტექნოლოგიები და სიახლეები იმისთვის, რომ მიიღონ მაღალი და ხარისხიანი მოსავალი. მათ ასევე საუბრნენ ნიადაგის ანალიზზე, მცენარეთა კვებაზე და სხვა მათთვის საინტერესო თემებზე. დღეს კონკრეტულად შეიკრიბა ბოსტნეულის მწარმოებელი ფერმერების ჯგუფი. ესეთი ჯგუფები ჩვენ გვაქვს კულტურების მიხედვით სხვადასხვა რაიონში, მაგალითად სიმინდის, ვაშლის, ატმის, ვენახის, თხილის მწარმოებელი ფერმერებისთვის და ყველასთან ტარდება შესაბამისი ლექციების კურსი. დაახლოებით 3-5 შეხვედრა ტარდება თითო ჯგუფთან და იქ არის ასევე სხვადასხვა საკითხები განხილული. ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები, რაც ფერმერმა უნდა გაითვალისწინოს იმისთვის, რომ მიიღოს მაღალი და ხარისხიანი მოსავალი, ამას ემსახურება ზუსტად კარტლისის აკადემია და ფერმერების გადამზადება. და დღეს კონკრეტულად ჩატარდა ბოსტნეულის წარმოების თანამედროვე ტექნოლოგიებზე ლექცია. მოწვეული არის უცხოელი სპეციალისტი ჰოლანდიიდან, რომელმაც გაუზიარა თანამედროვე მიდგომები და მეთოდები იმისთვის, რომ მიიღონ მაღალი მოსავლები და ხარისხიანი მოსავლები. გამომდინარე იქიდან, რომ სოფლიო ტენდენცია ესეთია, რომ ფერმერი უნდა გამსხვილდეს და ერთეულ ფართობზე უნდა მიიღოს, რაც შეიძლება მაღალი და ხარისხიანი მოსავალი იმისთვის, რომ იყოს კონკურენტუნარიანი. სწორედ დღევანდელი შეხვედრა დაეთმო ამ საკითხებს, ამ თემებს და გარდა ამისა მოცემულ ჯგუფს ჩაუტარდება კიდევ სხვადასხვა საკითხებზე
ლექციები, მათ შორის არის ნიადაგის ანალიზზე, მცენარეთა კვებაზე, მოვლა მოყვანებზე, თანამედროვე რწყვის სისტემებზე და ასე შემდეგ.